გამარჯობათ. დღეს ცოტა წავივარჯიშებთ Power BI-ში, რაღაცა task-ებს შევასრულებთ და ცოტა კიდე წინ წავიწევთ. მოკლედ ესეთი checklist-ი გვაქვს, სადაც მაგალითად მოცემულია ესეთი ცხრილი და აი კონკრეტულად ეს კოლუმი გვინდა რომ ვაქციოთ დაახლოებით აი ესეთ ცხრილად. ამას მარტივად ვასრულებთ pivot table-ით, ანუ ამას გადმოვიტანთ და აი რაც გვაინტერესებს არის შუა ჯამები, მაგრამ მოდით ეს შევასრულოთ Power BI-ში. Power BI-ში რო Excel-ი ჩავტვირთოთ, ეს Excel-ი უნდა გავთიშოთ. აი ეს არის. ეს ცხრილია და გადავიტანოთ დამუშავების ნაწილში. ესე იგი, ჩვენ უნდა მივაბად აი ამ სამ columns, აი ეს, ოღონდ transpose-ად, ანუ ამოყირავებულად, ესე ვთქვათ. მოდი გავაკეთოთ advanced ჩავურთოთ, add group product-ი. Segment-ი და brand-ი. ნუ პირობითად pivot დავარქვათ და ყველა row რო წაიღოს, აი ეგრე გვინდა. ეხლა უყურე რა გავაკეთეთ. თითოეულ rows მივაბით table-ი, ანუ მთლიანი table-ი მივაბით. და მოდი ეხლა გავიაზროთ M language-მა ეს როგორ შეასრულა. ანუ group-ი, აი am some columns შემიქმენი ახალი pivot column-ი და თითოეულს დაუმატე და მისი type-ებია, რომ ზირთად ყველა ტექსტშია. აი ამ ნაწილში თითოეულს რო უნდა დაუმატოს, აქ გვაქვს დასამატებელი, რომ მარტო description-ი გვინდა და value გვინდა და ისიც ამოყირავებულ transposed მდგომარეობაში. მოკლედ დავიწყოთ. Select column-ი ეს ყველა მინდა, ანუ აქ გვინდა description value ამან ლოგიკა არ დაკარგოს, აი ესე გვინდა. ესე იგი, სელექცირება გავაკეთეთ. ეხლა მეორე nested functions ვწერთ, ესე რომ ვთქვათ, აი გულში ვდებთ კიდე ესეთი ის აქვს table-ი. აქ გვინდა უკვე transpose-ი განახორციელოს და ეს გვინდა რომ ზევით ავსვათ. ამისათვის აი ეს კიდე უნდა დაუკონკრეტოთ, ფრჩხილებში უნდა ჩაუსვათ table-ი, promote header Okay, ეს არის და ეს უნდა დაიხუროს აი აქ. და table-ი უნდა დიდი ასოთი. მოდი ეს ახლა გამოვხსნათ. ნუ ყველა ისა ვქნათ და პირობითად ერთი გავხსნათ, რაც დაგვიწერს. ესე იგი, segment-ი გამიხსნა და ამაში უნდა მოვთხოვოთ აი ეს ჩანაწერები height, width და length. ეს case sensitivity არ გააჩნია, როგორც SQL-ს და ცოტა მოუქნელენად ითვლება ეს. length კი არა, length. ჩანგელა გუნგე. ხო, ეს task-ი ესე შევასრულეთ. ჩვენ ეს დავალება შევასრულეთ. ხაზი გადაუსვით. ესე ვთქვათ, ეხლა მინდა განახოთ თუ რა შესაძლებლობა აქვს measurement effects. მაგალითად, ცოტა დრო დაჭირდება. პროდუქციის ID და არის სულ, რაღაც მილიონ, რაღაც 58,000, ნუ თვეები, პირობითად რაღაც random სიმბოლოები, ფასი, რაოდენობა და revenue. ამათი ნამრავლი. ეს რომ გადავიტანოთ Power BI-ში, ცოტა დრო დაჭირდება თავიდან და ნუ ეგრევე ჩავტვირთოთ. ამ ნაწილში მოდით პროდუქციის ID ვაქციოთ ტექსტად, რომ ცოტა ნიშანდობლივი გამოგვივიდეს. რომ წარმოვადგინოთ მაგალითად პროდუქციის ID-ები, რომლებიც აი აქ არის, ძალიან დიდი რაოდენობით, ვერც კი ჩავალ ბოლომდე და მას მივუსვათ მისი ინდივიდუალური revenue-ები.
აი ეს არის მისი ინდივიდუალური რევენიუები. და save მივცეთ, მაგალითად, size 1 დავარქვათ და გავთიშოთ. ეს არის 46 მეგაბაიტი. ეხლა ამის ალტერნატივას განახებთ თუ ჩვენი მიზნობრივი revenue რო გვეწერა, როგორ შეიძლება მივიღოთ მეორენაირად და გაცილებით უფრო პატარა მეგაბაიტის ოდენობის ფაილი მივიღოთ. Transpose-ში გადავიტანოთ. უბრალოდ წავშალოთ ეს. მოკლედ როგორც იქნა გადაიტანა, აი revenue აღარა გვაქვს და მოდი დავამატოთ new measure. Revenue sumx აი იგივე შედეგი მივიღეთ და ეს რომ დავასეივოთ 29 მეგაბაიტამდე ჩამოვიდა. ეს task-ით შევასრულეთ ჩვენ. ეხლა date sequence, ანუ ხშირად გვჭირდება რომ ცხრილებში დავამატოთ თარიღები ხოლმე, მივაბათ თარიღი. აი ინდექსად რო კონდეს თარიღი. ეს ახლა Excel-ში drag-ით შექმნა უცბად, მაგრამ Power BI-ში ცოტა манипулირება მოგვიწევს. ამისათვის blank query დავამატოთ და უბრალოდ start date-ი ავირჩიოთ. უბრალოდ ჯობია რომ advanced editor-ში გავაკეთოთ. ეხლა გავაგრძელოთ ისევ ჩანაწერი. ესე იგი, აქ ეხლა უნდხრათ რომ პირველი სინტაქსი start date ეს duration-ის ფორმულა გავაკეთოთ. Duration-ში პირველი ესე ვთქვათ სინტაქსი არის დღე, საათი, წუთი და წამი. აქაც მძიმე base list-ით ეს უნდა დავასრულოთ. voila. ეგეც ჩვენი თარიღები. და ეს უნდა ვაქციოთ მერე table-ად, ესეც table. ესეც ჩვენი მესამე task-ი. სულ ეს იყო დღეს. მადლობა და იმედია მოგეწონათ.